საერთოდ. აჰა. ისე თან ისე რომ ჩვენც ხო, გვესმოდეს რა. გეხვეწა. მოიცა სპიკერზე ჩართოთ. აუ, მიდი. ალო! ხო, დაელოდოთ ოპერატორს. არაო. დაელოდე. გადი შენ თავს მიყედე შენი და შენი შენ შენ ხარ შენ შენნაირი ოჯახის შვილი დედაჩელი ძნაირი ხარ შენ. ადრე ახლა შენ არ გადა თავზე რაღაცა შენ. ალო, უტყ. ალო! გადახსირებულა ერთი წუთი მალაპარაკო იქნება ტელეფონზე. ალო! გეღოს იქნება. უთხარი ალო თქო. ალო, ლაპარაკ ერთი წუთი. ალო! გამარჯობა. კი ისმენ გელას სახალხო რა ქვია სახალხო დამცველის აპარატი. დამცველის აპარატი გისმენ. გამიბაინა შენი მაცადე შენი დედა მაცადე. გოგო რა. გისმენ. ისა იცით ოჯახში პრობლემები მაქვს. მოუყევი, მოუყევი. ხო, გისმენთ. ჩემი ქმარი ჩემზე ახორციელებს ძალადობას და ხანდახან თუ გავაღიზიანებ ცეებს. მაგრად. რა მიზეზი გითხარით, რა ხდება? არაფერი ისეთი მზია, უბრალოდ ისა ჩემი ქმარი მეუბნება რომ ცხრა შვილი უნდა გამიჩინო და ხო და მე ვუთხარი რომ ცხრა ძალიან ბევრია მეთქი და იქნებ რვაზე შევთანხმდეთ ხო და აი ეგ როგორც კი უთხარი შენ ბავშვებს მიჟო შკაფში ახვარო ქალო და რომ თხმის შენ და მხრის შენ და წეპა და წეპა და გამიბინა წეპის ქვეშ. მერე გაუჩინე შენ და ეს რატო არ უშენა ბავშვებს? გაუჩინე მერე! რაც რეკათა გამოვიდა ჩემი კაჭი არ მეყოფა აქა. აი გათიშე, გათიშე. გათიშე, საიდან გავთიშო? всё. აი ამან უნდა დამიცვას მე?